სამი არგანის ინფორმაცია, რა ზიზავს კონკრეტული პიროვნება. მისი ნაბიჯები, ნახოთ აბა, მისი ნაბიჯები. რა ზიზავს, როგორ მოიქცევა, თქვენთვის იშლება სალვადორ დალის ტარო. როგორ მოიქცევა, ნერვიულობს, ძალიან თანაც. აი ნაბიჯები, აქტივობა ჩანს მისი. აი შემოკარგო, ნახეთ. იცით რა არის, ნახეთ როგორი სიტუაცია. ეშინია ღალატის, ეშინია ორგულობის, ეჭვიანობა. ეჭვიანობას აქვს ადგილი. ეს ურთიერთობა თუ რამემ გააფუჭა, ეს არის ეჭვიანობა. ნდობა არ აქვს, ეჭვიანობა კლავს ამ ურთიერთობას. ეჭვიანობა კლავს, მისი დარდი ჩანს. მისი დიდი დარდი ჩანს. თქვენ ჩახართ აქ ურთიერთობის, ასე ვთქვათ, წამყვანი, რგოლი, მთავარი რგოლი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ბედნიერება.